აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის უწყებებში 100-მდე ქვეპროგრამა ამოქმედდა. სამინისტროების განახლებული პროგრამები აფხაზეთის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე დაამტკიცეს. 2026 წლის ქვეპროგრამები ჯანდაცვის, განათლების, კულტურის, სპორტის, ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის განვითარების, ინფრასტრუქტურული გაუმჯობესების, ნდობის აღდგენისა და შერიგების მიმართულებით ამოქმედდა. დღევანდელ მთავრობის სხდომაზე ჩვენ ვამტკიცებთ პროგრამებს, რომელიც 2026 წლის განმავლობაში ეტაპობრივად ამოქმედება. საუბარია ყველა მიმართულებით იმ პროგრამებზე, რომლებსაც ჩვენ განვახორციელებთ წლის განმავლობაში. ეს არის ჯანდაცვის მიმართულება, განათლება, კულტურა, ახალგაზრდობა, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, ნდობის აღდგენა და შერიგება და სოფლის მეურნეობის მიმართულება, ყველა ის მიმართულებები, რომელიც ჩვენი კომპეტენცია და მანდატია. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ მინისტრს აქტიური ჩართულობისთვის, ინოვაციური ხედვებისთვის და გუნდურობისთვის. აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს პროგრამები ამოქმედდა. პროგრამული ბიუჯეტის მნიშვნელოვანმა ზრდამ შესაძლებლობა მოგვცა არსებული პროგრამის ფარგლებში თითქმის ყველა მიმართულებით დაფინანსების ლიმიტები გაგვეზარდა დაახლოებით 30%-ით.